საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ვაგრძელებთ საუბარს კვადრატული ფუნქციის შესახებ. გავიხსენოთ, რომ კვადრატული ფუნქციის განტოლება შეიძლება ჩავწეროთ შემდეგი სახით: y უდრის a გამრავლებული x - a-ის კვადრატს + k, სადაც a-ში და k არის პარაბოლის წვეროს კოორდინატები, ხოლო a კოეფიციენტი გვიჩვენებს თუ რამდენად არის გრაფიკი გაჭიმული ან შეკუმშული y ღერძის გასწვრივ და აგრეთვე ზემოთ არის შტოები მიმართული ამ პარაბოლის თუ ქვემოთ. განვიხილოთ კონკრეტული განტოლება: y უდრის 4-ჯერ x - 1-ის კვადრატს - 1. წვეროს კოორდინატები იქნება 1 და -1. მართლაც y უდრის x კვადრატის გრაფიკთან შედარებით, ჩვენი პარაბოლის გრაფიკი იქნება 1 ერთეულით მარჯვნივ გადაწეული და გადაადგილდება 1 ერთეულით ქვევით y ღერძის გასწვრივ. კოეფიციენტი 4 გვიჩვენებს, რომ შტოები არის ზევით მიმართული, ვინაიდან იგი დადებითია, და აგრეთვე გვიჩვენებს, რომ ჩვენი პარაბოლა იქნება შეკუმშული y ღერძის გასწვრივ. მოდით ავაგოთ ეს გრაფიკი, წვერო უკვე ვიცით. იმისათვის არ დავიწყებ ახლა ამ ფუნქციის ნულების მოძებნას, მხოლოდ ვიპოვე მის გადაკვეთას y ღერძთან. ამისათვის x-ის მაგივრად უნდა ჩავსვათ ნული. ნახავთ, რომ y არის 4-ს - 1, ანუ 3-ის ტოლი. მართლაც 0-ს - 1 არის -1, -1-ის კვადრატი 1-ია, 4-ჯერ 1 1-ია და 4-ს 4-ჯერ 1 4-ია და 4-ს გამოკლებული 1 იქნება 3-ის ტოლი. მაშასადამე ჩვენი პარაბოლის y ღერძთან გადაკვეთის წერტილი იქნება 3, ანუ მისი კოორდინატები იქნება 0 და 3. მაშასადამე პარაბოლაა ესეთი. მისი სიმეტრიის ღერძი იქნება x-ი უდრის 1-ს და მისი უმცირესი ამ ფუნქციის უმცირესი მნიშვნელობა იქნება y უდრის -1-ს, ანუ y ეკუთვნის -1-დან პლუს უსასრულობამდე შუალედს. მოდით გავხსნათ ფრჩხილები და ვნახოთ რა მოხდება. ამისათვის უნდა გამოვიყენოთ a-b კვადრატში ფორმულა. მივიღებთ, რომ y უდრის 4-ჯერ x - 2x + 1 და -1. გავამარტივოთ ეს გამოსახულება. x კვადრატს უკაცრავად, გვექნება 4x კვადრატს - 8x + 4 და -1, ანუ 4x კვადრატს - 8x + 3. მაშასადამე ეს განტოლება ექვივალენტურია შემდეგი განტოლების: 4x კვადრატს - 8x დამატებული 3. ეს არის კვადრატული ფუნქციის მოცემის მეორე სახე, ანუ კიდევ სხვანაირი ფორმა კვადრატული ფუნქციის განტოლების. შეგვიძლია განვაზოგადოთ და ვთქვათ, რომ ზოგადად კვადრატული ფუნქცია შეგვიძლია ჩავწეროთ შემდეგი სახით: y უდრის ax კვადრატს + bx + c, სადაც a, რა თქმა უნდა იყოს ნულისგან განსხვავებული იმისათვის, რომ ეს ფუნქცია იყოს კვადრატული. განვიხილოთ კონკრეტული მაგალითი: y უდრის x კვადრატს -6x დამატებული 5. და შევეცადოთ, რომ ავაგოთ მისი გრაფიკი. ამისათვის მოდით ამ გამოსახულებას დავიყვან ჩვენთვის უკვე ნაცნობ ფორმაზე, ანუ y უდრის a ჯერ x - a-ის კვადრატს + k. საჭიროა, რომ გამოვყოთ სრული კვადრატი, ანუ გამოვყოთ a-b კვადრატში ან a+b კვადრატში წევრი ამ გამოსახულებაში. ამისათვის მოვიქცევი შემდეგნაირად: x კვადრატს - 6x დავუმატებ 9-ს და რა თქმა უნდა იმისათვის, რომ გამოსახულება არ შევცვალოთ, რა რიცხვიც დავუმატეთ, ზუსტად იგივე რიცხვი უნდა გამოვაკლოთ და გამოვაკლებ 9-ს. 5-იანი დარჩება უცვლელად და გვექნება x - 3 კვადრატში დამატებული 4. მაშასადამე ჩვენი პარაბოლა y უდრის x კვადრატის გრაფიკთან შედარებით იქნება 3 ერთეულით, გადაადგილდება 3 ერთეულით მარჯვნივ x ღერძის გასწვრივ და 4 ერთეულით ქვევით y ღერძის გასწვრივ, ანუ მისი წვერო იქნება წერტილი კოორდინატებით 3 და -4.
მისი შტოები ზევით არის მიმართული, აგრეთვე შეგვიძლია ვიპოვოთ y-ღერცთან გადაკვეთის წერტილი ამ ფუნქციის ნულები, y-ღერცთან გადაკვეთის წერტილის საპოვნელად x-ის მაგალითად უნდა ჩავსვათ ნული და ვნახავთ, რომ y უდრის 5-ს. ანუ y-ღერცთან გადაკვეთის წერტილი გვექნება სადღაც აქ. უკვე შეგვიძლია რომ ავაგოთ გრაფიკიც. Შეგვიძლია ვიპოვოთ ამ ფუნქციის ნულებიც, ამისათვის y უნდა გავუტოლოთ ნულს, გვექნება x - 3 კვადრატში - 4 უდრის ნულს, ანუ x - 3 კვადრატში უდრის 4-ს, რაც ნიშნავს, რომ x - 3 უდრის 2-ს, ან x - 3 უდრის - 2-ს. აქედან გვექნება, რომ x-ი არის 5-ის ტოლი, ან x-ი არის 1-ის ტოლი. მაშინ სადამე ჩვენი ფუნქციის ნულებია 1 და 5. სიმეტრიის ღერძი იქნება x უდრის 3-ს. ამ ფუნქციის უმცირესი მნიშვნელობა არის -4-ის ტოლი. როგორც ხედავთ, ასეთი ფორმით მოცემული განტოლების გრაფიკის ასაგებად შეგვიძლია მოვიქცეთ შემდეგნაირად. გამოვყოთ სრული კვადრატი, ანუ მივიღოთ ჩვენთვის ნაცნობი ფორმა, სადაც წვერო ნათლად ჩანს და შემდეგ ვიპოვოთ გრაფიკის ფუნქციის ნულები, აგრეთვე y-ღერცთან გადაკვეთის წერტილი და ავაგოთ ეს გრაფიკი. აგრეთვე ჩვენ დავინახეთ, რომ ასეთი ფორმით მოცემულ განტოლებაში თავისუფალი წევრი, ანუ 5-იანი არის ფუნქციის y-ღერცთან გადაკვეთის წერტილი. მართლაც ზოგად ფორმაშიც x-ის მაგივრად რო ჩავსვათ 0, მივიღებთ, რომ y უდრის 0-ს + 0-ს + c. ანუ c არის პარაბოლის y-ღერცთან გადაკვეთის წერტილი. განვიხილოთ კვადრატული ფუნქცია y უდრის ax² + bx + c და შევეცადოთ, რომ ნახოთ, თუ ამ ფორმით მოცემული კვადრატული ფუნქციის შემთხვევაში როგორ ვიპოვოთ წვეროს კოორდინატები, y-ღერცთან გადაკვეთის წერტილი, ფუნქციის ნულები და ასე შემდეგ. პირველ რიგში, როგორც წინა მაგალითში გავაკეთეთ, ის კონკრეტული კერძო მაგალითი იყო, საჭიროა, რომ გამოვყოთ სრული კვადრატი. ამისათვის გავიტანოთ a კოეფიციენტი ფრჩხილებს გარეთ და გვექნება y უდრის a გამრავლებული x² + b შეფარდებული a-სთან გამრავლებული x-ზე და + c შეფარდებული a-სთან. ამის შემდეგ აი ამ ორი წევრის სრულ კვადრატამდე შევსება უნდა მოვახდინოთ. ამისათვის ავდგები და b შეფარდებული a-სთან კოეფიციენტს ჩავწერ შემდეგი ფორმით: 2-ჯერ b შეფარდებული 2a-სთან. ვცდილობ, რომ დავამგვანო a + b კვადრატის ფორმულას. როგორც გვახსოვს, ის გვაქვს a კვადრატს + 2ab + b კვადრატი. ჩვენი a კვადრატი არის x-ი, 2-იანი გვაქვს აქ, a არის x-ი და b იქნება b შესაბამისი წევრი იქნება b შეფარდებული 2a-სთან. მაშასადამე გვჭირდება მისი კვადრატი, ამიტომ დავუმატებ b კვადრატი შეფარდებული 4a კვადრატთან წევრს, ანუ b შეფარდებული 2a-სთან ავიყვანე კვადრატში და დავუმატე ჩვენს გამოსახულებას და იმისათვის რომ არაფერი არ შეიცვალოს, გამოვაკლებ იგივე გამოსახულებას. ხოლო c შეფარდებული a-სთან დაგვრჩება უცვლელი. ამის შემდეგ მივიღებთ შემდეგი სახის გამოსახულებას: a გამრავლებული x დამატებული b შეფარდებული 2a-სთან კვადრატში, ანუ ეს სამი წევრი არის სრული კვადრატი და ამ ორ წევრს გავაერთიანებ ამასთანავე მინუს დავტოვებ გარეთ, ფრჩხილებს გარეთ ასე ვთქვათ და გვექნება მინუს b კვადრატს მინუს 4ac შეფარდებული 4a კვადრატთან. მოდით b კვადრატს მინუს 4ac აღვნიშნოთ d-ასოთი, ანუ d იქნება b კვადრატს მინუს 4ac-ის ტოლი, მას დისკრიმინანტს უწოდებენ და მაშინ ჩვენი გამოსახულება მიიღებს შემდეგ სახეს: a გამრავლებული x + b შეფარდებული 2a-სთან კვადრატში - d შეფარდებული 4a კვადრატზე. თუ ფრჩხილს გავხსნით, გვექნება a გამრავლებული ამ წერზე სრულ კვადრატზე და - d შეფარდებული 4a-სთან, ვინაიდან a კვადრატი და a შეიკვეცება. ჩვენ მივიღეთ ჩვენთვის უკვე ნაცნობი ფორმა კვადრატული ფუნქციის, რაც არის y უდრის a ჯერ x - a-ში კვადრატში + k. როგორც გვახსოვს, a-ში და k იყო წვეროს კოორდინატები. ვინაიდან ჩვენ აქ გვაქვს პლუსი, წვეროს x კოორდინატი, რომელსაც დავარქმევთ x0-ს, იქნება - b შეფარდებული 2a-სთან, ხოლო წვეროს y კოორდინატი, რომელსაც დავარქმევთ y0-ს, იქნება -
D დისკრიმინანტი შეფარდებული 4-ასთან. Მოდით ახლა ვიპოვოთ ამ ფუნქციის ამ ასეთი ფორმით მოცემული კვადრატული ფუნქციის ნულებიც. ამისათვის y უნდა გავუტოლოთ ნულს, გადმოვწერ ჩვენს მიერ მიღებულ გამოსახულებას და მას გავუტოლებ ნულს. შედეგად მივიღებთ, რომ x + b შეფარდებული 2-ასთან კვადრატში უნდა იყოს d შეფარდებული 4 კვადრატთან. ვინაიდან a ნულისგან განსხვავებულია, მაშასადამე ეს თანამამრავლი უნდა იყოს ნულის ტოლი. Და შეგვიძლია გავაკეთოთ შემდეგი დასკვნა. Თუ d, ანუ დისკრიმინანტი მეტია ნულზე, ჩვენს ფუნქციას ექნება 2 განსხვავებული ნული. Ანუ ამ განტოლების ამონახსნები იქნება 2 ერთმანეთისგან განსხვავებული მნიშვნელობა x-ისთვის. Თუ კი d უარყოფითია, მოგეხსენებათ, რომ რაიმე რიცხვის კვადრატი არ შეიძლება, რაიმე ნამდვილი რიცხვის კვადრატი არ შეიძლება რომ იყოს უარყოფითი, ამიტომ მაშინ ჩვენს გრაფიკს არ ექნება ნულები, ანუ ჩვენს ფუნქციას არ ექნება ნულები, ანუ გრაფიკი არ გადაკვეთს x ღერძს, როდესაც დისკრიმინანტი მეტია ნულზე, დავუბრუნდეთ d მეტია ნულზე შემთხვევას, ვთქვით, რომ გვაქვს ორი ამონახსნი, ანუ x აქვს ორი შესაძლო მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში გრაფიკი ორ წერტილში გადაკვეთს x ღერძს. Თუ დისკრიმინანტი უარყოფითია, მაშინ გრაფიკს არ ექნება საერთო წერტილები x ღერძთან, მას არ ექნება ნულები, ანუ მას შეიძლება ქონდეს შემდეგი სახე. ხოლო თუ დისკრიმინანტი დადებითი ნულის ტოლია, ეს ნიშნავს, რომ ამ განტოლებას აქვს ერთი ამონახსნი, ანუ პარაბოლა მხოლოდ ერთ წერტილს, პარაბოლას ექნება ერთი საერთო წერტილი x ღერძთან, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგი შეეხება x ღერძს. ანუ ფუნქციას ექნება ერთი ნული და ამ შემთხვევაში x-ის მნიშვნელობა იქნება მინუს b შეფარდებული 2-ასთან, რაც ემთხვევა პარაბოლის წვეროს x კოორდინატის ფორმულას. მაშასე გვაქვს კვადრატული ფუნქცია y^ax² + bx + c. როგორც ნახეთ, d-თი, ანუ დისკრიმინანტი და d-თი აღვნიშნეთ b² - 4ac გამოსახულება და ამ გამოსახულებას ვუწოდეთ დისკრიმინანტი. აგრეთვე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ a კოეფიციენტი აუცილებლად ნულისგან განსხვავებულია, a, b და c კონკრეტული რიცხვები, ანუ რაღაც კოეფიციენტები და განვიხილოთ კერძო შემთხვევები. დაუშვათ a დადებითია და დისკრიმინანტი მეტია ნულზე. ეს ნიშნავს, რომ პარაბოლის შტოები ზევით არის მიმართული და აგრეთვე ჩვენს ფუნქციას აქვს ორი ნული, ანუ x ღერძთან ორი გადაკვეთის წერტილი აქვს გრაფიკს. მაშინ გრაფიკს ექნება დაახლოებით შემდეგი სახე. რა თქმა უნდა, ეს არ არის ზუსტი, იგი დამოკიდებულია აგრეთვე c-ს მნიშვნელობაზე და იმაზე, თუ წეროს x კოორდინატი დადებითია თუ უარყოფითი. მეორე შემთხვევა, როდესაც a დადებითია და დისკრიმინანტი უარყოფითი. ეს ნიშნავს, რომ პარაბოლის შტოები მიმართულია ზევით, ხოლო ფუნქციას არ აქვს არც ერთი ნული, ანუ გრაფიკი არ გადაკვეთს x ღერძს და მაშინ პარაბოლა შეიძლება ქონდეს შემდეგი სახე. გრაფიკი შეიძლება იყოს შემდეგი სახის. შემდეგი შემთხვევა, როდესაც a დადებითია და დისკრიმინანტი ნულის ტოლია, ამ შემთხვევაში შტოები კვლავ ზევით არის მიმართული, ხოლო პარაბოლას აქვს ერთადერთი ნული, ანუ გრაფიკს აქვს ერთი საერთო წერტილი x ღერძთან და პარაბოლა ეხება x ღერძს. როდესაც a უარყოფითია, მაშინ შტოები იქნება ქვევით მიმართული, თუ დისკრიმინანტი დადებითია, ნიშნავს, რომ გვაქვს ფუნქციას აქვს ორი ნული, ანუ გვექნება x ღერძთან ორი გადაკვეთის წერტილი, გადაკვეთს ორი წერტილი. თუ a უარყოფითია, შტოები კვლავ ქვევით არის მიმართული და თუ დისკრიმინანტი აგრეთვე ნულის ტოლია, ნიშნავს, რომ გვაქვს x ღერძთან გადაკვეთის ერთი წერტილი, ანუ პარაბოლა ეხება x ღერს და შტოები ქვევით არის, როგორც აღვნიშნეთ. და ბოლოს, თუ a-ც და დისკრიმინანტიც უარყოფითია, ნიშნავს, რომ პარაბოლას არ აქვს არც ერთი საერთო წერტილი x ღერძთან, ანუ ფუნქციას არ გააჩნია ნულები და შტოები არის ქვევით მიმართული და გრაფიკს ექნება შემდეგი სახე. განვიხილოთ მაგალითები. პირველი: y^(x²+2x - 15). ეს არის კვადრატული ფუნქცია და შევეცადოთ, რომ ავაგოთ მისი გრაფიკი. გავიხსენოთ, რომ წვეროს კოორდინატის მოსაძებნად შეგვიძლია გამოვიყენოთ შემდეგი ფორმულები: წვეროს x კოორდინატი x0 არის მინუს b შეფარდებული 2-ასთან, ხოლო y კოორდინატი y0 არის მინუს d შეფარდებული 4-ასთან. შევხედოთ ჩვენს განტოლებას, ნათელია, რომ a = 1, b
b უდრის 2-ს, ხოლო c უდრის minus 15-ს. Машин, წორას x კოორდინატი იქნება მინუსით 2 შეფარდებული 2-თან, ანუ minus 1. Холо წეროს y კოორდინატი იქნება მინუს d შეფარდებული 4-თან. Როგორც გვახსოვს, d დისკრიმინანტი არის b კვადრატს გამოკლებული 4ac. აქვე მივაწერ, რო არ დაგვავიწყდეს. ჩავსვათ b-ს, a-ს და c-ს მნიშვნელობები, მივიღებთ, რომ გვექნება 4-ს დამატებული 4 ჯერ 15, ანუ 60 შეფარდებული 4-თან. Минусит 64 შეფარდებული 4-თან, ეს არის მინუს 16. Машасадаме ჩვენი параболис წეროს координатებია минус 1 და минус 16. X არის минус 1, ხოლო Y არის минус 16. Агратве გავიხსენოთ, რომ параболис Y ღერთთან გადაკვეთის წერტილი არის თავისუფალი წევრი, ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს არის минус 15. ჩვენი парабола Y ღერთს გადაკვეთს დაახლოებით ამ წერტილში და შეგვიძლია ავაკოთ მისი გრაფიკი. ამ გრაფიკის აგება სრულ კვადრატამდე შევსების ხერხითაც შეგვეძლო აგვეგო. Მოდით შევავსოთ ეს გამოსახულება სრულ კვადრატამდე. ჩვენ უკვე გვაქვს x კვადრატს დამატებული 2x-ი, იმისათვის რომ მივიღოთ a + b კვადრატში, გვჭირდება 1-იანი, დავუმატოთ 1 და გამოვაკლოთ 1, 15 დარჩება უცვლელი და მივიღებთ, რომ ჩვენი განტოლება არის x + 1-ის კვადრატს მინუს 16. ანუ y უდრის x კვადრატის გრაფიკთან შედარებით, პარაბოლა არის გადაწეული 1 ერთეულით მარცხნივ x ღერძის გასწვრივ. Ანუ წვეროს x კოორდინატი იქნება მინუს 1 და y ღერძის გასწვრივ იგი გადაადგილებულია 16 ერთეულით ქვევით. ანუ წვეროს y კოორდინატი იქნება მინუს 16. ამ განტოლებიდან შეგვიძლია ჩვენი ფუნქციის ნულების ვიპოვოთ ადვილად. ამისათვის y უნდა გავუტოლოთ ნულს, ანუ ეს გამოსახულება გავუტოლოთ ნულს. გვექნება x + 1-ის კვადრატი უდრის 16-ს, ანუ x + 1 უდრის 4-ს. ან x + 1 უდრის მინუს 4-ს. Машасадаме x ღერთთან გადაკვეთის ერთი წერტილი იქნება x უდრის 3-ს, ხოლო მეორე წერტილი იქნება x უდრის მინუს 5-ს. მინუს 5 და 3 არის ჩვენი ფუნქციის ნულები. სიმეტრიის ღერძი არის x უდრის მინუს 1-ს და ჩვენს ფუნქციას აქვს უმცირესი მნიშვნელობა, რომელიც არის მინუს 16-ის ტოლი. განვიხილოთ შემდეგი მაგალითი. გვაქვს კვადრატული ფუნქცია y უდრის 3 ჯერ x - 1-ის კვადრატი და გვაინტერესებს, რამდენი გადაკვეთის წერტილი ექნება ამ ფუნქციის გრაფიკს შემდეგ წრფეებთან: y უდრის 12-ს, y უდრის - 1-ს და y უდრის 0-ს. ამ ამოცანის ამოხსნაც ორი გზით შეგვიძლია. ერთი არის გრაფიკული ხერხი, ხოლო მეორე განტოლების სახით შეგვიძლია გავაკეთოთ. მოდით ავაგოთ გრაფიკი. ეს არის პარაბოლა, რომელიც x ღერძის მიმართ გადაწეულია 1 ერთეულით მარჯვნივ. იგი y ღერძის მიმართ არ არის გადაადგილებული, ამიტომ ექნება შემდეგი სახე. ავაგოთ y უდრის 12 წრფე. თქვათ 12 არის აქ. ხედავთ, რომ გვექნება ორი გადაკვეთის წერტილი. თუ ავაგებთ y უდრის მინუს 1 წრფეს, არც ერთი გადაკვეთის წერტილი არ გვექნება, ხოლო y უდრის 0-ს წრფე ეს ემთხვევა აფსცისათა ღერთს, ანუ x ღერთს და გვექნება ერთი საერთო წერტილი. ეს წრფე და პარაბოლა ერთმანეთს შეეხება. და ბოლოს განვიხილოთ კვადრატული ფუნქცია y უდრის x კვადრატს. ავაგოთ მისი გრაფიკი. როგორც გვახსოვს, გრაფიკს აქვს შემდეგი სახე. და ვნახოთ, თუ რა იქნება მანძილი ამ გრაფიკზე იმ წერტილებს შორის, რომელთა ორდინატა, ანუ y კოორდინატი უდრის 3-ს. ეს არის ჩვენი წერტილები. ამისათვის უნდა ვიპოვოთ მათი შესაბამისი x კოორდინატები და x კოორდინატებს შორის მანძილი იქნება ზუსტად მანძილი ამ ორ წერტილს შორის. გავუტოლოთ, ვინაიდან y უდრის 3-ს, შეგვიძლია ეს მნიშვნელობა ჩავსვათ განტოლებაში, მივიღებთ, რომ x კვადრატი უდრის 3-ს, ანუ x უდრის პლუს მინუს კვადრატული ფესვის 3-დან, გვაქვს ფესვის 3, აქ გვექნება მინუს ფესვის 3 და მანძილი ამ ორ წერტილს შორის იქნება 2 ჯერ ფესვის 3-ის ტოლი.
შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი, განვიხილეთ y უდრის ax კვადრატს პლუს bx პლუს c სახის კვადრატული ფუნქცია, მისი გრაფიკია პარაბოლა და ჩვენ ნახეთ ამ ფუნქციის კონკრეტული თვისებები. გმადლობთ ყურადღებისთვის.